ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ახლა ღამის მთავარში ახალგაზრდების დროა და ჩემი საყვარელი ბლოკი, სადაც ახალგაზრდებს უსმენ, მათ ხედვებს, საუბრობთ პოლიტიკაზე, იმიტომ რომ ნამდვილად პოლიტიკამ ყველა სფეროში შეაღწია, ყველა პროფესიაში და თითოეულ ჩვენგანს ეხება ის, რაც ხდება ქვეყანაში და არა მარტო რაინითაც უკვე საუბრობენ პარტნიორები ქართული ოცნების დანაშაულებების გამო, ვინაიდან ქვეყანა დაზიანდება ხელისუფლების პასუხისმგებლობით, თუმცა ეს ჩვენი ყველას ქვეყანა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია პოზიციის ქონა და რეაქცია და ადეკვატური რეაგირება. მოკლედ, ახალგაზრდებს წარმოგიდგენთ, რომლებიც დღეს არიან ჩემი სტუმრები: პაპუ ნაიდელაშვილი, ანუკა ნინუა, ნატალია ალუღიშვილი, თემო კოკოზაშვილი, ყველანი აქტიურები აქციაზე მუდმივად დადიან და ისინი ხედავენ და აღიქვამენ, რაც ხდება ქვეყანაში და ამიტომ მოვისმინოთ მათგან შეფასება. ნატალია, მოდი თქვენგან დავიწყებ. მოგესალმებით და პირველ რიგში მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. აი, მე მაინტერესებს რა რეაქცია გაქვთ ხოლმე, როდესაც ისმენთ კობახიძის განცხადებას. აი, დაახლოებით ისეც, როგორიც დღეს თქვა მან, რომ თურმე მის სიკვდილს ამზადებენ და არც მეტი არც ნაკლები ამას ამზადებს ევროპა. სხვათაშორის ეს იმ პრემიერმა თქვა, რომელიც ირანში იყო წასული და ტერორისტების გვერდით იდგა და იქ პროტესტი არ ჰქონია და ამასობაში ზუსტად ამ პრემიერ-მინისტრის და ბიძინაივანიშვილის გამო შეიძლება დაგვასანქცია. რომ ხო, აი ამ ყველაფერს რომ უყურებს სრულ სურათში, აი რას ფიქრობთ ხოლმე, რა ხდება? ბევრში მოგესალმებით. არც ალბათ ჩალით გადახურული გონიათ ეს ქვეყანა, ესე რომ ვუყურებ ხოლმე, იმიტომ რომ ამდენი ადამიანი გამოდიართ ეუბნებით, რომ არ გვინდა ეს კანონი, ანუ ევროინტეგრაციის წინააღმდეგ გამოდიან, ანუ ჩვენ ამდენი ადამიანი ვიბრძვით, რომ ევროკავშირში შევიდე, ჩვენი ქვეყნისთვის ვიბრძვით და ეს ადამიანი გამოდის და გეუბნება, რომ ჩვენ მის სიკვდილს ვამზადებთ, ანუ მითუმეტეს რომ გვარბევენ, იქ ვდგევართ აქციებზე, წინ, რავი, რუსული იმ რაღაც საბჭოთა კავშირიდან გადმოვა შეტიმებით გვარბევენ და პროდ ვერ ხვდები ამდენი ადამიანი ვეუბნებით, გამოვდივართ, რომ არ გვინდა ეს კანონი, გვინდა ევროკავშირში შესვლა და ეს არის. მაგრამ ისინიც ხომ გეუბნებიან, რომ თქვენ ნაციონალები ხართ, ყველა ვინც დგახართ აქციებზე, თორემ აბა რა საპროტესტებთ? ნაციონალი რომ არ იყო, რა უნდა გააპროტესტო ქვეყანაში? ამას გეუბნებათ ხელს. ხარად ის 9 წელი ვერ დაივიწყეს და თვითონ უარეს საკეთებენ და იმას ვერ ეაზრებენ, რომ ანუ ჩვენ არა, ანუ ნაციონალები არ ვართ. ჩვენ ვართ ახალგაზრდები, რომელიც ჩვენ ქვეყანა გვიყვარს, ვართ პატრიოტები, ჩვენ ქვეყნისთვის ვიბრძვით და რაღაც უაზრობებს გვაბრალებენ, აი არც ყოველ შოკი მაქვს. მითუმეტეს წინა ფლანგებზე ვდგევართ ხოლმე, ის ძალადობა ჩვენზე განმოდის, ჩემ თვალს მცემეს ადამიანები წიხლი ურტყის სახეში და არ ვიცი, არც მოკმეტი შეფასება იმდენად. კი, წარმოუდგენელია რაც ხდება ხოლმე და ძნელია დაასათაურო მათ შორის რაც სჭირს ქართულ ოცნებას. მადლობა ნატალია და ახლა პაპუნასთან გადავალ შემდეგი კითხვით. პაპუნა, ხო მაინტერესებს თქვენი განწყობა პირველ რიგში, იმიტომ რომ ერთის მხრივ ამერიკამ მართლა ჯერ არ მოსმენილი შეთავაზება გაუკეთა საქართველოს, გვეუბნება რომ ყველანაირ გარანტიას გაძლევთ, თავისუფალი ვაჭრობა, უვიზო მიმოსვლა, ოღონდ სანაცვლოდ რუსული კანონი გაიწვიეთ და არჩევნები ჩაატარეთ დემოკრატიულადო. პარალელურად თუ ეს ასე არ მოხდება, ამზადებს სანქციების პაკეტს, სხვათაშორის შესაძლოა რამდენიმე საათში წამოგვეწიოს სანქციები. აი, რა ხდება და ქართული ოცნების გამო რამდენად ზიანდება თქვენი გადმოსახედიდან ჩვენი ქვეყანა? მოგესალმებით პირველ რიგში, ჩვენ საყვარელს მოესალმები. ზოგადად ადამიანის ბუნება ისე არის სამსაუკუნეების განმავლობაში უკვე ძალიან მრავალი წელია, რომ ყოველთვის აქვს მიდრეკილება, რომ იპოვოს ღმერთი, რომ რაღაცეებში ხედავს ღმერთს. ქართული ოცნება არის პირიქით. უნდა რომ მტრები იყოს. თუ ეს პერიოდი იყოს ეს ხელის ხაწელი, ეს მტერი და ეს ტრის ხატი მიხეილ სააკაშვილი, ხვდება რომ ჩემზე და ამ ადამიანებზე გაჭრის. იმიტომ რომ ძალიან პატარები ვიყავით, არ გვადარდებს ეგ დღევანდელი დღე გვადარდებს. ეხლა რაღაც კონსპირაციები ვთილობენ რომ შეგვაშინონ, მაგრამ არ გვეშინია, გვეშინია თავისუფლების დაკარგვის, ხო? მასონების ჯერა. მასონების ესე ზოგადად ჯერა ალბათ, მაგრამ არ ამგონია რომ კობახიძის სიკვდილი რომელიმე მასონს აწყობდეს. იმიტომ რომ ფიქრობ რომ ესე თან ხალხს აშინებს, თან ვთილობს რომ თავისი პატარა იყო რაღაცა ინტიმიდად აიმაღლოს, რომ აი მასონებს მაგის სიკვდილი უნდათ, მაგრამ მასონები თუ არსებობენ, დარწმუნებული ვარ, გაცლებით უფრო მნიშვნელოვან ფიგურებთან აქვთ კონტაქტი, ვიდრე ირაკლი კობახიძე არის და უდესმე იქნება. ამიტომ ხო, ამერიკის სანქციების და ეს დაპირებებიც ძასასეონო მოსასმენია, მაგრამ მაინც ველოდები საბოლოო ჯამში რა იქნება. ის რამდენიმე საათში წამოგვეწევა, ძალიან ველოდები მაგ მომენტს.
კი, იმიტომ რომ ამასობაში შესაძლოა დავკარგოთ ის შეთავაზება, რომელსაც ქვია მეგობარი აქტი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი, იცით რა მაინტერესებს პაპუნას? სინამდვილეში ხო ალბათ პირველ რიგში გვეცინება, როდესაც ვკითხულობთ მაგალითად ირაკლი კობახიძის ბიძინა ივანიშვილს ან ასე შემდეგ. კოლექტიური ბატონი ბიძინების განცხადებებს, მაგრამ ამ ქვეყნის ტრაგედიაც იმაშია, რომ ეს კოლექტიური ბატონი ბიძინები იღებენ გადაწყვეტილებას და ამის პროტესტის გამო აქეთ ძალადობენ ჩვენზე ადამიანებს, რომლებიც მთელი თავით შეგნებით დგანან რუსთავ ველის გამზირზე. ხო, ამ მოცემულობას რას დაარქმევდით, რაშიც ვართ, რომ ქვეყნის მხარესაა ქართველი ხალხი და რუსეთის მხარესაა საქართველოს ხელისუფლება? ერთის პრო პარადოქსული, მაგრამ საქართველო ხო პარადოქსების ქვეყანა. პარადოქსია, კი ბატონო, მაგრამ მსგავს პარადოქსი ძალიან ბევრი ქონია ისტორიაში. ძალიან ბევრი მოღალატე გვახსოვს, ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მტრისკენ იწეოდა, იმიტომ რომ მეგობრის ფრაშინა და ვიდრე მტრის სამწუხაროდ. ეხლა ეგრევე მდგომარეობაში ვართ, მაგრამ გვასწავლა ისტორია, რომ ქართველ ხალხს რუსეთი არ უნდა. ქართველ ხალხს უნდა თავისუფლება. შესაბამისად, თუ კი 30 წელი ისტორიის განმავლობაში დავამარცხეთ ეს ადამიანები, რომლებიც ჩვენ ქვეყნის საწინააღმდეგოდ მოხედებდნენ, 30 წელი ეს ჯერ არ გაგუჭირდება, მით უმეტეს ეს ბიძა ივანიშვილის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ვინები მახსენდება. ხო, აი ალბათ თქვენ თავში უამრავი ადამიანები მოგდეთ, გასცილებით მსხვილი ადამიანი და მსხვილი პიროვნება, ვიდრე ან ბიძინა ან ირაკლი ღარიბაშვილი ან კოვახიძე. შესაბამისად, ვერ გაიგეს ვინ ჩავიდა. ისო არა, ხო, ანუ სახელს დაგვარს, მართუ ვინ მართავს, მაგას აქვს მნიშვნელობა. ბიძა ივანიშვილი დაუძახოთ, კოლექტორი ბიძა ივანიშვილი როგორც უკვე უწოდეთ. შესაბამისად, კოლექტორი ბიძა ივანიშვილი არავინ არ არის ისეთი, რომ ქართულ ხალხს აჯობოს, იმიტომ რომ ჩვენ გავაკეთეთ ჩვენი არჩევანი და ევროპა არის ჩვენი ბედი, ესე რომ ვთქვით. კი, ძალიან დიდი მადლობა პაპუნა და თემო. ახლა თქვენი სათქმელის დროა იმ თელამ ვითარებაზე. რა სიტყოდით, აი მოვლენათა რა განვითარებას ელოდებით, ესეც საინტერესოა, იმიტომ რომ მე ბევრჯერ მომისმენია თქვენგან, ვინც აქვს ხეთხართ და არა მარტო მთლიანად მთელი ახალი თაობისგან, რომ აი არ შევშინდებით, არ გამოვა. არ გამოვა საქართველოს გარუსება, არც ის გამოვა, რომ ჩვენ გავჩუმდეთ და სახლში წავიდეთ, თქვენ უნდა წახვიდეთ. ეს არის ყოველთვის გზავნილი. ქართული ოცნებაც უკან არიხევს, ხო, აი ყველანაირი ხიდები უკვე დამწვარია და ქართული ოცნება ვაბანკზეა დიდი ხანია წასული. კი, ჩვენ უკან არ ვიხევ და ჩვენ უკან არ ვიხევთ, ეგ სახეზია ყოველდღიურად ჩანს, ყოველდღიურად იმართება მსვლელობები, ახალგაზრდული მსვლელობები იქნება თუ პარლამენტზე თვითნებურად მისული ადამიანები, ან დაუგეგმავ აქციებზე მიდიან ხალხი და პარლამენტი გზაიკეტება, მაშინ როდესაც აქცია არა დაგეგმილი, ანუ ეგ ჩემი აზრით უპრეცედენტო მოვლენაა და იმას თუ განვიხილავთ, რამდენად იხევს ქართული ოცნება უკან თუ არა, აქ საინტერესოა ის, რომ ქართული ოცნების განცხადებები არის, ვითომ არეშინია და ესეთი სახის განცხადებები აქვს, მაგრამ ფაქტი არის, რომ 29-ში მათხოვნ აქციაზე ბატონ ბიძინა ივანიშვილს არ შეეძლო, რომ უბრალოდ ჭიქინან წყალი დაელია, ისე რომ რავი, მის დაცვას არ შეემოწმებინა, მოწამული იყო თუ არა და ადამიანს აქ იმის შიში, რომ შეიძლება რავი, თავის ქვეყანაში რეალურად ვიღაცას იმდენად ზულდეს, რომ არ უხაროდეს მის სიცოცხლე და ჩემი აზრით, როდესაც მაგის გეშინია ელემენტარული, ტყუილია იმის თქმა, რომ რაღაც სანქციების არ გეშინია, ან შენ ძალაუფლებას გწნობ და გამყარებული გაქვს ეგ ძალაუფლება, იმიტომ რომ ეგ რავი, ცალსახა სიცრუეა. კი, და 29 აპრილის აქციამ ძალიან კარგად გამოაჩინა სადგას საქართველო. კალაძის ფრაზა სულ ჩამესმის ხოლმე. აქ დგას თბილისიო და სულ მეღიმება, განსაკუთრებით იმიტომ, რომ იქ ჩემი თვალით ვუყურებდი ყველას და ყველაფერს, რაც ხდებოდა. მაგრამ აი, რას მოელით თუნდაც სანქციების ნაწილში, იმიტომ რომ ქართული ოცნება აქამდე თავს იმშვიდებდა თუ არ აღიარებდა, ფაქტია, რომ ხელისუფლების რიტორიკა იყო ასეთი, რომ ჩვენ მაინც ყველაფერი გაგვევა და აი, აქეთ დღემდე რა ხდება, ხო? ევროპას და ამერიკას აქეთ აშანტაჟებს ხელისუფლება, ხო, აი წარმოუდგენელი მდგომარეობა, მაგრამ ეს არის რაც ხდება. კი. მაგრამ იმის მიუხედავად, რომ მათ ეს ცდილობები აქვს, თავი ფაქტია, რომ აი თუნდაც კობახიძის განცხადებები რო ავიღოთ რეალურად, ჩემი აზრით ქართველი საზოგადოება ამის განცხადებებს უკვე რავი ყურადღებას აღარ აქცევს, იმიტომ რომ ყოველას გააზრებული აქვს, რომ რავი უახლოეს პერიოდში ამდენიმე საათშიც კი დაგვეწევა მყარი არგუმენტით გამყარებული უცხოელი კანდიდატების არგუმენტები და იმ განცხადებები, რომ ეს კომახიძის განცხადებები არის სიცრუე და ყოველ ჯერზე მტკიცდება ეგ ეხლაც, რომ რაღაც სრულბრალდებები წაუყენა ადამიანს, ან სასაცილო არის უბრალოდ რა უკვე აზრი არა აქვს მაგაზე. ძალიან დიდი მადლობა თემო და ახლა ანუკასთან გადავალ და სხვათა შორის ძალიან საინტერესო რამ მინდა ვუთხრა მაყურებელს და თქვენც, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღე ხვდებით ისედაც აქციებზე ერთმანეთს და ნუ ყველა ვხედავთ ერთმანეთის მოქმედებას. ანუკა რამდენიმე დღის წინ ჩამოვიდა, ის მადრიდში სწავლობს, სენტ-ლუისის უნივერსიტეტში, თუ არ ცდები და წინსწრებად ჩაბარა გამოცდები, იმიტომ რომ ჩამოსულიყო
აქციებზე ყოფილიყო და საკუთარი პროტესტი დაეფიქსირებინა. აი, ანუკა, მაინტერესებს, რა იყო ის მომენტი და ის დღე, როდესაც მიხვდი, რომ აი მადრიდში აღარ უნდა გაჩერებულიყავი და სხვათა შორის მადრიდშიც იყავი აქციების ორგანიზატორი, იყავით უფრო სწორად. ხო, და შემდგომ ჩამოხედეთ, აი როდის გადაწყვეტეთ, რომ თქვენ უნდა ჩამოსულიყავით საქართველოში? ესე ერთ წამს ეს გადაწყვეტილება არ მიმიღია, რამდენიმე დღე გრძელდებოდა, როგორც გრძელდებოდა ჩვენი დარბევა რამდენიმე დღე, ნუ აი ბოლოს მივხვდი, რომ უბრალოდ არ არის სამართლიანი, როცა ვხედავ, რომ ჩემი თანამოაზრეები, მთელი ტერორისტული დაჯგუფება ჯენზი, ყველა საერთოდ, ვისაც ვიცნობ, ვისაც არ ვიცნობ და ბევრი ადამიანი, ვინც მიყვარს, იმ ომში არის, რომშიც ზუსტად იმდენად უნდა ვიყო მეც ჩართული, რამდენადაც არიან ისინი და ვფიქრობ, რომ მხოლოდ ეს არის სამართლიანი მესმის, მე არავის არ მოუწოდებ და არ ვქადაგებ, რომ ყველა რამენად უნდა ჩამოვიდეს, თავზე ვიძალა არ არის, ვისაც რა შეუძლია, მე მომეცა ეს საშუალება, რომ ცოტა ადრე ჩამოსულიყავი, ცოტა წვალებით, მაგრამ ჩამოვედი და ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილებაც მივიღე. ამ ბრძოლის როგორ დასასრულს ხედავთ, იმიტომ რომ სინამდვილეში კი ეს ომია, რომელიც გამოაცხადა საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთის სახელით ქართველი ხალხის წინააღმდეგ, ხო, აი ამ ბრძოლაში ახლა მთელი საქართველო. ამ ომს ექნება მხოლოდ ერთადერთი გამოსავალი, როგორც აქვს ხოლმე და როგორც ქონდა უკვე ეს ომი, არაერთხელ გვაქვს ჩვენ გავლილი, არაერთხელ გვაქვს ჩვენ მოგებული და ყოველთვის ვიგებთ ამ ომს. ძალიან ბევრი მსხვერპლი მოყვება ხოლმე ამ ომს, ყველაჯერ ნებისმიერი ჩვენი რუსეთთან დაბრკოლება რომ გავიხსენოთ, ყოველთვის ძალიან ბევრი სისხლი არის დაღვრილი, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ დავნებდებით და ეს მას ანიშნავს, რომ ჩვენ უდესმე უნდა დავნებდეთ. იმიტომ რომ სულ რომ დღევანდელი დღე გვერდზე გადავდოთ და ხვალინდელი წარსული არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენი მომავალი ესე გავწიროთ. ძალიან დიდი მადლობა და ახლა მინდა მე ოთხივე თქვენგანს მოგცეთ საკუთარი სათქმელისთვის დამატებითი დრო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ხვალ არის ძალიან მნიშვნელოვანი მასში, რომელიც დაიწყება აქვევე ტყვემაყურებელს თავისუფლების მოედნიდან, საბოლოო დანიშნულების წერტილი იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო. ეს შემთხვევითი არ არის, ძალიან სიმბოლურად ირჩევა ხოლმე ლოკაციები, მათ შორის დაკავებულების გათავისუფლების მოტივით ვნახეთ არაერთხელ მსვლელობა და ახლაც მთავარი გზავნილი ის არის და პროტესტის მთავარი მიზეზი, რომ ადამიანებს ურეკავენ, სასამართლოში იბარებენ მოულოდნელად არარსებული დარღვევის გამო, ნაწილის შემთხვევაში ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევაზეა საუბარი, ნაწილის შემთხვევაში უკვე სისხლის სამართლის კვალიფიკაცია აქვს საქმეს მიცემული. უკვე 26 მაისსაც იქნება მარში, ესეც ცნობილია და პრინციპში ეს არის უწყვეტი პროტესტი, ხო? ანუ არ მთავრდება აქცია არც ერთი დღით, იმიტომ რომ მტკიცედა გაქვთ მიღებული გადაწყვეტილება, რომ საქართველოს ხმის დროა ახლა და ეს ხმა ნამდვილად არ ეკუთვნის ქართულ ოცნებას. მოდით დავიწყოთ თქვენგან და თითოეულმა თქვით ის, რაც გინდათ, რომ უთხრათ მაყურებელს, თანამოაზრებს ან იმ ადამიანებს, აი მე სულ ვიმეორებ, თუ დარჩა ისეთი, ვინც ჯერ ვერ ხვდება, რომ აი რა უნდა გააპროტესტოს ან რატომ უნდა გამოვიდეს გარეთ. ეს არის დიდგორის სველი, ჩვენ მდგავართ იქ და ყველას მოუწოდებ, რომ უნდა გამოვიდეთ, ავიმაღლოთ ხმა და ბოლომდე ვებრძოლოთ ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ნაწინაპრებმა ყველაფერი გააკეთეს, რომ დღეს აკმოსულიყავით და ეს თავისუფლება არ უნდა დავკარგოთ და ბოლომდე ვებრძოლოთ და არ მიცემთ იმ რუსული რეჟიმის მონებს იმის საშუალება, რომ ესე გვერდზე გაგწიონ და გადაგვიაროზეთ. ჩვენ იქნებით ბოლომდე ვიდგებით იქ, ბოლო წამამდე ვებრძოლებთ და თუ საჭირო გახდა სისხლის ბოლო წვეთამდე. ეს ჩვენი ქვეყანა და არავის არ აქვს უფლება, რომ ეს ქვეყანა წაგვართვას. დიდი მადლობა და თემო თქვენ გისმენთ. ჩემი აზრით, საზოგადოებამდე იდეა კარგად არის მიტანილი და იდეალურად არის გამჯდარი საზოგადოებამდე იდეა, რომ ეს კანონი მიგვაქანებს უბრალოდ რუსეთისკენ და სხვა გამოსავალი არაა გარდა იმისა, რომ გარეთ დავდგეთ და მშვიდობიანი გზებით გავაპროტესტოთ ეს ყველაფერი. უნდა გავაპროტესტოთ რუსული რეჟიმი და მთავრობის პოზიცია, რომ უბრალოდ ცდილობს საზოგადოება შეაშინოს, უნდა ამ დაბარებებით, დარეკვებით, კიდევ უფრო ამყარებს იმას, რომ ჩვენ ვართ ცოტ მხარეს. ჩასაფრება იქნება და ჩემი აზრით ამან უკვე შედეგი გამოიღო იმ ხრივ, რომ საზოგადოებას კი არ შეეშინა, არამედ უფრო ანუ გაბრას და ასე დავარქვათ, მოდი, გაბრას და უფრო მეტი გამოვიდა და ეს ბუნებრივია, რომ ეს შედეგს გამოიტანა, იმიტომ რომ ჩემი აზრით საზოგადოებას მთავრობის მიმართ უნდა ქონდეს დობა და ისინი ამ ყველაფრით ამდობას, ისიც დაკარგულდობას, ის კიდევ უფრო კარგავენ, იმიტომ რომ საზოგადოებას არ უნდა ატერორებდეს მართველი ძალა. ძალიან დიდი მადლობა და პაპუნა, თქვენი სათქმელი როგორია და აი ხშირად ვიმეორებ ხოლმე, იმიტომ რომ სულ მახსენდება ქართული ოცნების დეპუტატების განცხადებები, რომ რაც შარშან გაგივიდათ, წელს არ გაგივათ, ხო, ეს მუქარა ყველამ ერთად მოვისმინეთ. რით დამთავრდება ეს ყველაფერი?
მრავალი ბრძოლა მოვიგეთ უკვე. ამ ბრძოლის ველზე დიდგორი როგორც უკვე ახსენეს, ხო? მრავალი ბრძოლა მოვიგეთ, მაგრამ მომია ჯერ კიდევ მოსაგები. რაც არის ერთ-ერთი მთავარი, არის რომ არ შეგვეშინდეს. იმიტომ რომ გაცილებით ძვირიღეს ის თავისუფლება, ვიდრე ის ჯარიმებია, რომლებსაც გვიწერენ, ან ის მუქარებია, რომლებსაც გვეუბნებიან. ამ თავისუფლებას არ დავთმობთ, იმიტომ რომ ეს თავისუფლება გვარგუნა ღმერთმა, გვარგუნა ჩვენმა წინაპრებმა და დავიცავთ სისხლის ბოლო წვეთამდე. ძალიან დიდი მადლობა და ანუკა, რატომ არის აუცილებელი გამოსვლა აქციებზე მონაწილეობა, აირა ჩანს აქციებით და მათ შორის ხალხის სიმრავლით, იმიტომ რომ აი თვლელი არ იღლება, მამუკა მდინარეზე არასდროს იღლება და ის ითვლის. მთავარი რა თქმა უნდა არის პროტესტი სიტყვის თავისუფლება, სანამ შეგვიძლია როგორც მინიმუმ, მაგრამ ზუსტად ამას გვართმევენ, ზუსტად ამას გვიზღუდავენ. მთავარი არის რომ დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი, მთავარი არის რომ ვიყოთ ბევრნი, რისიც ყველაზე მეტად ეშინიათ და ეს უკვე ძალიან ბევრი ძალიან კარგად დავინახეთ. მიხედავთ იმისა რომ ნულებს გვაკლებენ დათვლისას, ეს მაინც მთავარი არის. მთავარი არის რომ ბევრი ერთად დავდგეთ, ავიღოთ მაგალითი ხო რუსეთში განვითარებული ამ კანონის კანონი მიიღეს 2012 წელს თუ არ ვცდები, მიიღეს და შემდეგ ვითომ ეს კანონი იმ სახით მიიღეს, რა სახითაც მიიღეს, მაგრამ შეიცვალა თუ არ ვცდები ხუთჯერ, შეიცვალა 2014-ში, 17-ში, 20-ში და 23-შიც. შეიცვალა, იწურება, ამატებენ პუნქტებს, ამატებენ უფრო ისეთ აი როგორ გითხრათ, უფრო ბევრად უფრო ვრცელი ხდება, რომ მეტი შანსი დარჩეს კანონს ინტერპრეტაციისთვის, რაც არის ყველაზე ცუდი კანონისთვის, ხო? რაც უფრო მეტი შანსია ინტერპრეტაციისთვის, მით უფრო მეტი გზა არის, რომ ხელისუფლებამ, ხელისუფალმა გამოიყენოს ეს კანონი ისე, როგორც ხელისუფალს აწყობს. შესაბამისად, უნდა მივცეთ ამის, რაც შეიძლება ნაკლები შანსი, უნდა ვიბრძოლოთ, უნდა დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი, და უნდა დავნებდეთ, უნდა დავიღალოთ და მუხტე უნდა დავაგდოთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის და მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. ტყუილად არ არის ეს ჩემი საყვარელი ბლოკი. მართლა ძალიან კარგია თქვენი მოსმენა და ამ აქციებმაც ძალიან ბევრი რამ გამოაჩინა, მათ შორის ამ თაობის ძალა და მგონია რომ ამ ძალით არის ყველაზე მეტად შეშინებული ბატონი ბიძინა და ძალიან სწორად. ანუკა ნინუას ვუსმენდით, ასევე პაპუნა იდილაშვილს, ნატალია ალუღიშვილს, თემო კოკოზაშვილს მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და რაც თქარია გამარჯვებას ამ ძალიან უთანასწორო ბრძოლაში გულის მოძალა უფლების ნაწილს, თორე სიმართლების მხარეს. ამაზე არ დავკონკრეტდები. ღამის თავი არის ამით დასრულებული. მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. ჩვენ ხვალ ერთმანეთ შევხვდებით დღის სტუმრის ფორმატში. We'll be right back.